კავკასიის ჯაზ ფესტივალი თბილისში სტარტს 6 ივნისს აიღებს. ფესტივალი დედაქალაქში 3 დღის განმავლობაში გაგრძელდება. რითიც პირველი კონცერტი გოეთეს ინსტიტუტში 19 საათზე ფოტოგრამოფენით გაიხსნება. ამიერკავკასიაში ჯაზის პოპულარიზაციისა და ახალგაზრდა შემსრულებელთა აღმოჩენისთვის ფესტივალი უკვე მესამედ იმართება. წელს მასში მონაწილეობას აზერბაიჯანიდან, სომხეთიდან, ავსტრიიდან და გერმანიიდან ჩამოსული შემსრულებლები მიიღებენ. კავკასიის ჯაზ ფესტივალს წელს კონსერვატორიის დიდ საკონცერტო დარბაზში მარტი კლუბი და დედაენის ბაღში უმასპინძლებენ. კავკასიის ფესტივალი უკვე მესამეჯერ ტარდება თბილისში, განსხვავდება წინა ფესტივალებისგან იმით, რომ გახდა უკვე საერთაშორისო, იღებენ მონაწილეობას ავსტრიელი მუსიკოსები და ასევე იმართება გერმანული ფოტოგამოფენა. ფესტივალი ჩატარდება 6-9 ივნისამდე სხვადასხვა ადგილას, კონსერვატორიის დიდ დარბაზში, მაგთი კლუბში, დედაენის ბაღში და ასევე გოეთეს ინსტიტუტში. წელს მე პირადად შევასრულებ ჩემს მუსიკას, ჩემ კომპოზიციებს, შაშანდელისგან განსხვავებით, შაშან ვასრულებდი ეგრეთ წოდებულ ჯაზ სტანდარტებს. ჩემი გამოსვლა გახლავთ 7 ივნისს კონსერვატორიის დიდ დარბაზში. მინდა ყველა მონაწილეს უსურვო დიდი წარმატება და მიხარია ნაცნობი მუსიკოსების დანახვა სხვა ქვეყნებიდან.